სცენაზე გასასვლელად მოსწავლე და მასწავლებელი ზურაბ ჭავჭანიძე და ზურაბ თავართქილაძე ემზადებიან. ჩვენ ვართ უნივერსიტეტის ათლეტიზმის სექციის წარმომადგენლები. მე მწვრთნელად ვმუშაობ ამ უნივერსიტეტში. 60 წლისა ვარ და ამ ხნის განმავლობაში განუწყვეტლად ვვარჯიშობ. ეს ჩემი სპორტსმენი არის ზურაბ თავართქილაძე. ძალიან სასიამოვნოა. როგორც კი გადავწყვიტე ამ შოუში რომ მიმეღო მონაწილეობა, ჩემი ტრენერიც დამთანხმდა უსიტყვოდ და მეხმარება რომ ერთად ავწიოთ ის წონა, რაც ეხა გველოდება იქ სცენაზე. პირდაპირ ამას არ დაეძგერე და წყნარად მშვიდად დაიწყე. ბრძოლ, სცენაზე გელოდებიან. გამარჯობათ. გამარჯობათ, მოგესალმებით. დაახლოებით ხვდები რასაც აკეთებთ, მაგრამ გაგვეცანით მაინც. მე ვარ პროფესორი ზურაბ ჭავჭანიძე, ეს არის ჩემი მოსწავლე ზურაბ თავართქილაძე, რომელმაც გადაწყვიტა 400 კილოგრამი საბურავები ამოწიოს და მე წამოვყევი რომ გავამხნევო ეს კაცი და ჩვენც აუცილებლად გვერდში დაუდგე და თან ცოტა მეც ავწევ რაღაცეებს. მასწავლებელი და მისი მოსწავლე. აბა თქვენ იცით. დავიწყოთ. თქვენთან ვართ. მადლობ. გავამხნევოთ, გავამხნევოთ. თუ პირიქით უნდა კონცენტრაცია ჭირდება თუ გამხნევება? მიშა მე რომ მიშა რა. არა, მე რა საშინელებაა გვერდში შემოვიკითხე. აბა, დიდი! და უკაცრავად ბოლომდე უნდა ეწია? არა, რას ლაპარაკობ? ზემოთ ამას ვერ აწევს სამწეკლანი. ზემოთ 400 კილო არ იწევა იქ, მაქსიმუმი არის აწეული 250. და ის მეორე როგორ უნდა აწიოს, რომ ვიცოდეთ? არა, ის მე უნდა ავწიო დაწოლილი. აა. ვაიმე მიშელა! ბიჭო! აღარ უნდა! გავიგე! გავიგე! დაიჭირე, დაიჭირე! გოჩა, ბრავო! დედა, რა სასწაული ჩავიდე. ძალიან მეშინდა. ბრავო! არა, არა, ძალიან ბრავო რთულია. ნამდვილად. ბატონო ზურაბ და აი შემდეგ ტურში ვთქვა თუ გადახვედით, რა უნდა გააკეთოთ ამის გარდა? ხალხის აწევას ვაპირებთ ადამიანების დიდი რაოდენობით. ერი უნდა აწიო, ერი. აწიოს დიდი რაოდენობით ლამაზი ქალები. მათ შორის მათ შორის მათ შორის. ვანიკო! მე? თუ შეიძლება ვანიკო? წევა უკვე დაიწყო. ვერ ავწევ მაგას, ვერა! ეხა ვეცდები. მე შემიძლია ესე გავაკეთო. მეც ვერ ავწევ გავაკეთო. ვეცდები აი იმ ტრენაჟორზე, ვანიკო, ავწიო. სადამდე შემიძლია. ვანიკო, რა ძევით არის? ორი იმდენი ქვევით არის და არ იმზად? რომელ ტრენაჟორზე? რაღა ვანიკო? აი ამ ტრენაჟორზე. ხარ ვანიკო? მე ავეწიე. ვანიკო, რამდენი კილო ხარ? აბა ამწიე ხელში და დაახლოებით წონა გაიგე. რამდენი? რამდენი კილოა? დაახლოებით 65. უფრო მძიმე თუ გინდა მე ვარ, გინდა მოვიდე? რა ხდება? თუ ჩამოვარდი შენ ეგ ადგილ. იცოდე მოუფრთხილდი. ვაიმე? ეხა სად ხო არ ჩამოვარდები მთავარია. მე მგონი არა, მთავარია ხელები უნდა მოკიდო. ესე ცხენივით უნდა გადავჯდე? ხო არ გადაიფიქრე ია? ია, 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 ია. ვარ? ესე? ბიჭო, შენ იყავი ისა დაცვაში იყავი. დაზღვევაზე ვიქნები, მიდი. აი ესე. ვაიმე, გეხვეწები. რამე არ მიქნა. რა არის ისა? რამე ცუდი არ ქნა? ცუდად ემზადება. ნახოთ ვინ დასრულდება ეს ექსპერიმენტი. რაზე კიდე კაცო? გაჩერდა. ერთხელ უნდა აგეწიეს, რა იყო ვერ გავიგე. მე მეტი ამ სცენაზე აღარ გამოვდივარ. გოგო, მოდი აქ. ვაიმე. ეს რა იყო ია? არ ვიცი რას მიპირებდა ეს კაცი, მე რას მიპირებდა ხალხო? რა შემატყო ვერ გავიგე? რომ მიდიხარ? არ უნდა იკითხო ხოლმე სად მიდიხარ? გიჟი ვარ რა, რა მინდოდა? პატი, ჩვენ დავუკითხავთ არც სად არ წახვიდე. ჯიურის გადაწყვეტილება? ხატია, შენი ხო, ნუ მე ვამბობ კის, მოკლედ. მადლობ. გადასარე, მე განვითარება მომეწონა რა, რაც უფრო წინ მივდიოდი და შორს უფრო კარგი იყო და ია აქ შემდეგზეც იქნება და მე ვამბობ კის. არა, მადლობ. მე ვიტყოდი კის. შენ რო გაგეჩერებინა პირველ ერთხელ რო აწიე და გითხარი გაჩერდი მეთქი. შეუძლებელია ეგ ია ეხა. რატო გაიგიჟე თავი? რატო გაიგიჟე თავი და რატო გაგიჟდი? აი, რისი ასოციაცია დარჩებოდა ეხა მაყურებელს, თქვი ნუ? ზუსტად მაგის. ქალი როცა გთხოვს გაჩერდი, უნდა გაჩერდე. კი არ უნდა შეუტიო. ამიტომ მე შენ გეტყვი არას. აი ეს. სინამდვილეში, აი შენი და ფარულავას ჯაყჯაყი მართლა სასაცილო იყო. ჯაყჯაყი იყო ეგა კაცო? მე გეუბნები კის და შენ სამი კი გაქვს შემდეგ ტურში გელოდება. მადლობ, მადლობ. იას უარი ახლა უკვე არაფერს წვდის. ფაქტია რომ ასეთი თავისებურად საინტერესო ნომერი ჯერ არასდროს გვინახავს. აი, ამდენი დიდი ხანია არ მიცინია. არა, რა დღეში იყო? ესეთი გინახიათ მჭირში რამე? არა, ეს რა იყო, იცი? ეს იყო რაღაც თვალებს არ უჯერებდი მე. მე არა, რატომ მათ შედიდებით კი რას აკეთებს და არა, ძალიან სასაცილო იყო.